დაზიანებები იყო, რავი, ჩემი შეხედვით უნიშნელო და ზურგზე აღენიშნება ნაკაწრები და სიცოცხლეები. კი ბატონო, ზურგზე სიცოცხლეები. ხო, მარჯვენა და მარცხენა ხელზე მაჯილთან აღენიშნება ნაკაწრები. მარცხენა ხელის ნეკათიცე და საჩვენებელი თიცი აქვს მცირე ზომის დაზიანებები. შუბლის მარცხენა ზედა მხარეს აქვს მცირე ზომის დაზიანება. თავზე უკანა მარჯვენა მხარეს აქვს მცირე ზომის დაზიანება. ეს მიიჩნიეთ, რომ ესე ვთქვათ, დიახ, უნიშნელო დაზიანებები. საბას დაკავება მოხდა 2024 წლის 5 დეკემბერს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ადმინისტრაციულ შენობაში, კერძოდ მერვე სართულზე. დაახლოებით რომელი საათი იქნება თუ როცა? სადღაც 5 საათამდე იქნება დაახლოებით. საბას დაკავება მოხდა ჩემს მიერ და მეხმარებოდა დეტექტივი გიორგი ტაბატაძე, თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივი. დაზიანებები იყო, რავი, ჩემი შეხედვით უნიშნელო და როდესაც ვკითხე საიდან მიიღო ბატონმა საბამ უარი გუმილი გამოიყენა, არაფერი არ მითხრა ამას დაზიანებაზე. ვინაიდან უნიშნელო დაზიანებები იყო და რაიმე სერიოზული ისეთი დაზიანება არ აღენიშნებოდა, ამას დავწერე დაკავების ოფისში. რაიმე სერიოზული დაზიანება რო ყოფილიყოს, აუცილებლად ჩავაყენებდი ჩემს ხელმძღვანელობას და სასწრაფო სამედიცინო დახმარებასაც გამოიძახებდი. იცნობ მიხეილზეა შვედს. რამდენი ხანია რაც იცნობ? რაც ქალაქში მუშაობ დაახლოებით 3 წელიწადს. სად მუშაობს მიხეილზეა? დეტექტივების სამმართველოს პირველი სამმართველოს უფროსის მოადგილე. რომელ სართულზე? სართული არის შეიძლება მეოთხეზე, არ ვიცი. დარწმუნებული ხარ თუ არ იცით რომ? არ ვიცი, ხო დარწმუნებული ვარ, არ ვიცი. მირიან ქავთარაძეს იცნობ? მირიან ქავთარაძეს. მეხუთე სართულზე ნამყოფი ხარ? მეხუთე სართულზე? კი, კანცელარიაში. კანცელარია ჩვენ. კანცელარიის მარცხნივ? კანცელარიის მარცხნივ? ან თქვენ დეტექტივების სამმართველოს უფროსის ოთახი უნდა იყოს. ვინაც დეტექტივების სამმართველოს? სიგუა. იოსებ ბატონი იოსებ სიგუა. მირიან ქავთარაძე არის თუ არა მის დაქვემდებარებაში? კი. არის. მეხუთე სართულზე. არ ვიცით ოთახი რა არის. ოთახი არის სართულზე. სართული შეიძლება მეოთხეზე ხედა. შეიძლება მეოთხეზე. კი. რამდენი წელია მას შენობაში მუშაობ? შენობაში მუშაობ 2021 წლიდან. 2021. ან დაახლოებით 4 წელია მუშაობ და მეხუთე სართულზე, მერვე სართულიდან. ან რემონტი ერთი წუთი ბატონო ირაკლი, რემონტი გაკეთდა ამ სართულზე, ხშირად კეთდება და მე ეს ოთახები იცვლება და ვინ რომელ სართულზეა მე ვიცი რომ მერვე სართულზე ვზივარ. კაი, მირიან ქავთარაძეს მეხუთე სართულზე სხვას? ვერ გეტყვი, არ ვიცი. არ ვიცი. სიუჟეტში რა? თავში რო ჩაარტყეს. სანამ რა დრომდე მივიდო. სიუჟეტი ხო გასულდა? ხო, რაღაც დაახლოებით ხო. ხო. სიუჟეტში პირები ვინ იყვნენ მიღდებით, იცანით? მე ვიცანი. საიდან იცანით როგორ? ვიცნობ და იქიდან გამომდინარე ვიცანი. ანუ ეს ადამიანები არა გარეგნობით, არამედ იმით იცანით, რომ დიდი ხანია იცნობთ და მიანს. გარეგნობითაც ვიცანი. სიუჟეტში. ეს ერთ მახსოვს მირიანი და ანჩენსა შესაძლებელია, მაგრამ არ მახსოვს ახლა. რა, ანუ სახე ქონდა თუ არა დაფარული? ერთ მომენტში ხო ჩამოეწია პირველად. მომენტში არ გეკითხები. როდესაც ადგილზე სანამ დაიწყებოდა კონფლიქტი, ხო? სიუჟეტი ხო? სახე ქონდა თუ არა დაფარული სულ? მე მგონი პირველად ეკეთა. კაპუშონი გეფარდა? არ მახსოვს. კაი. სიუჟეტში გისმოდა თუ არა შეკითხვები? ვინ ხარ შენ? არა. არა. ან მირიან ქავთარაძეს შეკითხვა სულ უსვამენ ვინ ხარ შენ არ გესმოდა? არა. ის თუ დაინახე მირიან ქავთარაძე როგორ გაარტყა სახეში ხელი გოგონას? არა. მაგრამ ის დაინახე თავში როგორ მოხდა? კი, ის დავინახე. ის სიუჟეტში თქვენ ამბობთ რომ მაისური რო ამაწევინეთ, მაშინ შემამოწმეთ და მაშინ აღნიშნავთ ჩემს დაზიანებას, ხო? დიახ. ანუ რო არც კი ეს მომენტი არ გასო? არა. მე რა გიქარ ხელს რა დავაგიძებ? არ ვიცი, შენ ჩემთან ასეთი რამე არ განმარტებია და იმიტომ დავწერე შენიშნა რომ ხელის მოწერაზე ჩემს გქონდა თუ ადვოკატის გარეშე თუ საერთოდ ადვოკატი როგორ ხსენდება? რა გამოგზავნე რა თუ არ დაუგზავნე ვისთან ახსენე სასწრაფო აბა ჩემთან? ჩემთან რო გეხსენები აუცილებლად დავრეკავდი სასწრაფოში. ანუ არ დაგირეკავთ ადვოკატი რო ახსენე? ადვოკატიც არ გიხსენებია თუ დავრეკავდით. ასე იგი. მეორეჯერ რო შემოვწმეთ, მაშინ დაზიანებებმა რატომ მოიმატა? ბროდის? მეორეჯერ ვამაწევინეთ მაისური. მე ერთხელ შეგამოწმეთ ადვოკატს. მეორეჯერაც შეგამოწმეთ. ერთხელ შეგამოწმეთ. მაშინ მითხრათ რომ შაბონის ჩაიწიო შენი ხელის დათვალიერება არ მინდა. ამის ინტერესი არ მაქვს. ერთხელ შეგამოწმეთ ბატონო საბა. აი სალომე რატო გავუშვით მაშინ კავინი? სალომე იმიტომ უხერხული სიტუაცია მაიკა რო აიწია მანდილოსანი იყო და გვერდზე ოთახში გამოვიდა. ის ორი ნიღბიანი ვისაც დაუძახეთ ისინი ნიღბი. ორი ნიღბიანი? წეგან განმარტე რომ ნიღბიანი მეორე სართულზე არავინ არ ყოფილა თქვა არ დადიან ჩვენ სართულზე. არა, ნორმალურად ველაპარაკეთ ახლა რა. თქვენ აგაქვთ მეგონი ხსერება ხატო. ბატონო მოსამართლე მინდა
საკონდენსატო სალონის გვერდით იჯდა ზუსტად ისე როგორც ამ. კითხვა გასვას თუ შეიძლება. კითხვის ფორმა ამის შემდეგ სალონის ეუბნებით რომ გავიდეს გარეთ და ეძახი გარეთ არა, გვერდზე ოთახში გამოვიდეს, იმიტომ რომ წეღანას განმარტე, რომ აგაწევინეთ მაინდა და უხერხული იყო მანდილოსანია და იმიტომ გამოვიდა გვერდზე ოთახში. მეორეჯერ არ შეიმოწმები ხარ თქვა მეორეჯერ და აღჭერო გამიმორთ რა შევსვრის პასუხს თუ რა იქნება ვიდავიგი კაც. დანაშაული ადამიანს ჯგუფურად აწამებდნენ პოლიციის განყოფილებაში. არ ყოფილა წამების ფაქტი თუ ანუ თქვენ მუდმივად იმედში იყავით ადამიანს. არ კითხეთ საიდან ქონდა დაზიანებები. რო კითხი არაფერი არ მიპასუხა. ანუ კითხეთ? სად ჩანდა? თუდად არ გახდა? მირიან თავთარაძის ბრძანებების შემსრულებელი. მე რა ვიცი ბრძანებების შემსრულებელი და კანონის ასრულებელია რა ვიცი. კანონი რა ნაწილში? ადვოკატს რო ითხოვდა, ეს თუ იცით თქვენ, ადვოკატის გარეშე რატო კითხავდით ადამიანს? ათობით დაზიანება ქონდა და კითხვაც კი არ. ადვოკატი იმყოფებოდა საბასი განყოფილებაში თქვენ რა ავსტრალიაში. ადვოკატი პროცესზე იმყოფებოდა. არა, პროცესზე რო იმყოფებოდა, ვიცით, აი ადამიანი ითხოვდა რომ ადვოკატი მომიყვანეთო. სასამართლოზე ხო ვიყავი, ხომ მივეცი ჩვენება? არა, საზოგადოებას აინტერესებს. ბატონ თეოდორე და გადაიგეს. სავარაუდოდ უმძიმესი დანაშაული ჩაიდინეთ. კი, მართლა დანაშაული ჩაიდინეთ. არა, ერთი საგამოძიებო კარლო კაცის უწყებაში იყავით ჩვენება მიეცით? თქვენ უკეთესად იყავით. არა, მაინტერესებს იყავით თუ არა. სუჯაშვილთან რა ურთიერთობა გაქვთ? სუჯაშვილთან რა ურთიერთობა გაქვთ? ანუ მისი დანაშაული ჩაფარცხეთ? არავის დანაშაული არ ჩამიფარცხია მარიამ რა. არავის დანაშაული არ ჩამიფარცხია რა. როგორ ჩაგიფარცხავთ ჩვენ პოლიციელები არ ჩავდივართ დანაშაულს. აწამებდნენ საათების განმავლობაში. ვინ გითხრათ? ამან არ აღებინა. ერთი ვინ გითხრათ რომ აწამებდნენ? თვითონ ამბობს. მე რო გეუბნებით არ აწამებდნენ თქო? ანუ თქვენ თავად დაწევეთ დაზიანება ქონდა. ეს არის რაც აღენიშნებოდა, რაც აღენიშნებოდა. საიდან აღენიშნებოდა? არ ვიცი, არ უთქვა საბას. არა, არ დავინტერესებული. რატო არ დაინტერესდა? კარგით ახლა, როგემ დავიაროთ ასე.